მოგესალმებით, მე ვარ ალექსანდრე ბიძინაშვილი, მინდა გესაუბროთ თავისუფლებაზე. ცხოვრების ყველა ასპექტში ჩემთვის მნიშვნელოვანია გულწრფელობა, ამიტომ სიმართლეს გეტყვით, მე დღეები არ გამიტენებია იმაზე ფიქრში, თუ როგორ აღიქვამდი თქვენ თავისუფლებას. თუმცა ჩემთვის მნიშვნელოვანია, როგორ შეიგრძნობთ, როგორ აღიქვამთ თავისუფლებას ჩვენი დღევანდელი საუბრის შემდეგ. მე-19 საუკუნის ქართველი სიტყვის ოსტატი, ანუ ორატორი გაბრიელ ფიქოძე ამბობდა: პირველი ღირებულება კაცისა თავისუფლება. და რა არის ჩვენი პირველი ღირებულების არსი? თუ განმარტავთ უშუალოდ სიტყვას, ეს ცალსახა და ნათელი გახდება. თავისუფლება, უფლება ძველ ქართულში ბატონობას, ფლობას ნიშნავს. ანუ საკუთარი თავის პიროვნების სრულად ფლობა. დიახ, არსებობს სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური და სახელმწიფოებრივი თავისუფლება. თუმცა ყველაფერი ამის უშრეტი წყარო, ეს არის პიროვნული თავისუფლება. და როგორ გახდეთ პიროვნულად თავისუფლები, თავისუფალი პიროვნებები? აქ მნიშვნელოვანია არჩევანი. ჩვენი არჩევანი უნდა მომდინარეობდეს საკუთარი თავისგან და ის არ უნდა განიცდიდეს საზოგადოების და ცალკეულ პიროვნებათა გავლენას. როგორ გამთავისუფლდეთ გავლენისგან? აქ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის განძი, რომელიც დევს ადამიანის ბუნებაში. ამ განძს რაციონალიზმი ქვია. ესე იგი, რომ ვიყო თავისუფალი პიროვნებები, უნდა გავაკეთოთ თავისუფალი არჩევანი. თავისუფალი არჩევანის გაკეთებისას ჩვენ უნდა ვიყოთ რაციონალურები, შევაფასოთ ნებისმიერი ჩვენ ცხოვრებაში მომხდარი ფაქტი და მოვლენა, გადავხედოთ აწყოს, დავგეგმოთ მომავალი. აი ამ გზით, ჩემო მეგობრებო, ჩვენ უნდა შევიგრძნოთ თავისუფლება.